საქართველოს ინდოეთის საკუთარ წარმომადგენლობას ხნის და მისი ელჩი ხვდება ბიზნეს წარმომადგენლებს. ბატონო სანდრო, შეხვედრის შესახებ რომ მოგვიყვეთ დასაწყისში, რაზე აკეთებს აქცენტს ბიზნესი მომავალ ელჩთან შეხვედრაზე? მე ერთი ძალიან მოკლედ მინდა აღვნიშნო, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ძალიან კარგი ისეთი მე ვიტყოდი პერსპექტიული თანამშრომლობა აქვს. ჩვენ რეგულარულად ვაწყობთ ახალ დანიშნულ ელჩებთან შეხვედრას ბიზნესის წარმომადგენლების. დღეს ინდოეთში ჩვენ ახალ ელჩთან არჩილ ძულიაშვილთან ბიზნესის წარმომადგენლები ისაუბრებენ იმ პერსპექტივაზე, თუ რაში შეიძლება და თქვათ რა პროექტებში შეიძლება ჩვენმა საელჩომ ხელი შეუწყოს ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლებს. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ტიპის თანამშრომლობა რა იქნება მთავარი თქვა პერსპექტივა? მე მაგალითად ციფრას მოვიყო 2016 წლის იანვარ-აგვისტოში ინდოეთში 15,700,000 ექსპორტი და 54,300,000 იმპორტი განხორციელდა. ანუ რეალურად თქვა საექსპორტო მიმართულებით რამდენად მნიშვნელოვანია ინდოეთი ჩვენთვის და იქნება თუ არა თქვა ერთ-ერთი მთავარი მუშაობის საკითხი ელჩისთვის, რომ ექსპორტი რეალურად საქართველოსთან ინდოეთში გაიზარდოს. თვითონ ეს ციფრები არ არის იმის მაჩვენებელი, რაც მართლაც უნდა იყოს ინდოეთთან, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ინდოეთს აქვს განსაკუთრებულად დიდი პოტენცია ვაჭრობის და ეს პოტენცია გამოსაყენებელია. სწორედ აი ამ საკითხებზე იქნება საუბარი ელჩთან და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საელჩო ელჩი პირადად ძალიან დაინტერესებული, რომ სწორედ დახმარება გაუწიოს ქართულ კომპანიებს ბიზნეს ურთიერთობების გამყარებაში ინდოელ პარტნიორებს. ბატონო სანდრო, რომელი სექტორის წარმომადგენლები ეშრებიან შეხვედრას? ინტერესი საიდან? ელჩს მიცემს. იცით რა არის ინტერესი მოდის ორივე მხრიდან, ბიზნესის მხრიდანაც და ჩვენი საელჩოს, კერძოდ ახალდანიშნული ელჩის მხრიდანაც და ჩვენი საბჭოს მხრიდანაც, ვინაიდან ესეთი ტიპის შეხვედრები და კონსულტაციები ყოველთვის დადებითი შედეგის მომცემი არის. დიახ, ბატონო სანდრო, მინდა კითხოთ, რომელი სექტორის წარმომადგენლები იქნებიან შეხვედრაზე ბიზნესის მხრიდან გულისხმობ ბატონ არშილთან? იცით, აქ არიან ტურიზმის, წარმოების, სოფლის მეურნეობის დაახლოებით 5 სექტორის წარმომადგენელი, რომელთაც აინტერესებთ თუ რა შესაძლებლობები არის კონტაქტების გაღრმავების და ბიზნესის დაწყება ამ შემთხვევაში ინდოეთის შესაბამის კომპანიებთან. რაც მე ვფიქრობ, რომ საელჩომ ალბათ ძალიან სერიოზულად უნდა იმუშაოს და თვითონ ბატონი არჩილი ძალიან მოტივირებულია, რომ ხელი შეუწყოს ჩვენ ქართულ ბიზნეს კომპანიებს ბიზნეს ურთიერთობების განვითარებაში ინდოეთში. კი ბატონო, და ჩემი ბოლო შეკითხვა ინვესტიციების მიმართულებით, აქაც თქვა 2015 წელს 220,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა ინდოეთიდან, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია. თქვენი შეფასებით, რამდენად აქტიურად უნდა იყოს ჩართული საელჩო, იგივე ელჩი, რომ რეალურად ინდოეთიდან გაიზარდოს ინვესტიციების შემოდინება ჩვენს ქვეყანაში, მით უმეტეს პოტენციალი ამის შეიძლება იყოს მართლა ძალიან კარგი. მე გეტყვით, ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს და ჩვენ საელჩოებს აქვს ძალიან სერიოზული პოტენციალი, სწორედ აი ჩვენი საელჩოების ელჩების თელი შემადგენლობის სერიოზული მუშაობის ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ამას განსაკუთრებული შედეგი ექნება, ვინაიდან სწორედ ეკონომიკური მიმართულება, ინვესტიციების მოზიდვა უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი საელჩოებისთვის და პირადად ელჩისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს შესაძლებელია თუ ჩვენ კარგად შევქმნით ეს თანამშრომლობის ამ შემთხვევაში პერსპექტივები, კარგად შეიძლება განვითარდეს და ეს პოტენციალი იყოს გამოყენებული, ანუ საელჩოს პოტენციალი ძალიან მნიშვნელოვნად ეკონომიკის განვითარებისთვის. ანუ რეალურად თქვა ამ შემთხვევაში ელჩს ეკიცრება ეკონომიკური ატაშეს ფუნქციაც, რადგან თქვა არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ყველა ქვეყანაში ყავდეს ელჩიც ეკონომიკური ატაშის დაცვის შემდეგ. იცით რა, კარგია თუ ეს ინსტიტუტი დაფუძნდება ეკონომატაშესი, მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია რამოდენიმე გადაცემაში, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, რომ ელჩი თვითონ უნდა იყოს ძალიან მოტივირებული, ძალიან დაინტერესებული, რომ თითოეული პროექტი იყოს მისი პატრონაჟის ქვეშ, ვინაიდან ეკონომატაშემ შეიძლება ეს მოამზადოს, პროექტის მსვლელობას ხელი შეუწყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ელჩი უნდა იყოს ჩართული მაღალ დონეზე, ვინაიდან ეს საერთოდ
საერთოდ ადგილსამყოფელ ქვეყნებში აი ესეთი ჩართულობით უფრო შედეგიანი შეიძლება იყოს თქვათ საქმის წარმოება. დიდი მადლობა ბატონო სანდრო, წარმატებებს გისურვებთ თქვენ და არჩილ ძულიაშვილს, რომელიც სულ რამდენიმე დღეს შეუდგება ინდოეთში საქართველოს ელჩის მოვალეობის შესრულებას.